სერვისების დეცენტრალიზაციის პროცესი შეაფასეს სამუშაო შეხვედრაზე, რომელიც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა გამართა. საგრანტო პროექტების შედეგები არასამთავრობო ორგანიზაციებთან, უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად შეჯამდა. გავაცნობთ მონაწილეებს შაშანდელი აპრობაციის შედეგებს, ვიმსჯელებთ მომავალ ნაბიჯებთან დაკავშირებით, მოვისმენთ მათ მოსაზრებას იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც ამ პროცესში არის შესატანი და ზოგადად იქნება ცოცხალი პროცესი და ჩართულობა მათი შემდგომშიც გათვალისწინებული იქნება ამ პროცესში. აქ იყვნენ სწორედ ის ადამიანები, ვინც უშუალოდ ახორციელებდა აღნიშნულ პროექტებს განათლების მიმართულებით. ფიქრობთ, რომ ის წარმატებული მაგალითები, რომელიც კარგად აჩვენებს თუ როგორი მნიშვნელოვანია, რომ საქმის პროფესიონალებმა აკეთონ ის ყველაფერი, რაცაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ხელმძღვანელობს, არის ამისი თვალსაჩინო შემთხვევა და ჩვენება. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების პროგრამების დეცენტრალიზაციის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც უზრუნველყოფს ქვეყანაში ახალი სერვის პროვაიდერების გაძლიერებას და პროგრამების მრავალფეროვნებაც გაიზრდება და რაც მთავარია, მასწავლებლებს ექნებათ არჩევანი უფრო მეტი.